ბავშვებში COVID ინფექციის გავრცელება გაორმაგებულია მხოლოდ ციციშვილის კლინიკაში. ერთ დღეში 36 პაციენტი მიიღეს ერთი მოზარდის მდგომარეობა მძიმეა, ის 11 წლისა. სწავლის განახლებასთან ერთად სპეციალისტები ვითარების კიდევ უფრო გართულებას პროგნოზირებენ. Клиникаში კვეთრათ იმატა შემოსვლებმა. ძირითადად ეს არის მოგზაურობის ისტორია და დასვენების ისტორია სხვადასხვა კურორტებზე. თუ ჩვენ არ შევიცვალეთ ჩვენი ქმედების ტაქტიკა და სტრატეგია, აუცილებლად მივართ იმ შედეგამდე, როდესაც მოგვიწევს მიღებაზე უარის თქმა. სუბუქად მიმდინარეობს ომიკრონი, თუმცა არავის არ უთქოს დედამიწის ზურგზე, რომ არ არის გართულება, არ არის მძიმე შემთხვევები და როგორც კარგად მოიხსენებათ, ამ ეტაპზე ამ მდგომარეობის სტატისტიკით მინიმუმ 5%-იანი ჰოსპიტალიზაცია აქვს ამ დაავადებას. Раз ещё всем нашим 65000 შემთხვევაში 5%-იანი ჰოსპიტალიზაცია ამოწურავს იმ რაოდენობას საწოლებისას, რომელიც არის განკუთვნილი COVID-ის. მეტად დაემსგავსა ის სხვა ვირუსებს, რომლებიც იწვევენ რესპირაციულ სიმპტომატიკას. ცხვირიდან გამონადენი, ცხვირის სუნთქვის გაძნელება, ხველა, ყელის ტკივილი, არის აღწერილი კრუპის შემთხვევები, კრუპის სინდრომის, ანუ პნევმონიის შემთხვევებით რასაკვირველია, მაგრამ მეტწილად რაც არის ჯერჯერობით მონაცემები, როგორც მოზრდილებში, ასევე ბავშვებში არის გამოხატული სწორედ ზედა სასუნთქი გზების სიმპტომატიკა. ნაკლებად პნევმონია,